მოვედი და არ იქოქება და ვერასდროს ვერ დაქოქავს. იცი რატო ვერ დაქოქავს? ეს არის ზუსტად ქუჩაში ნაყიდი ავტომობილი. აი უყურეთ, ვისაც ჩემი ჯერა, ჩემი გუნდის ჯერა. მე მინდა ურჩიო ყველას რომ უყურე როგორ არის. შენი ბიზნესი არის სხვა ბიზნესი, ხო? მოდი შენ ის სხვა ბიზნესი გააკეთე, ავტომობილი აქ იყიდე. და ის ბიზნესი მე რო დამჭირდება შენთან, წავალ და იმას შევიძენ, რაც შენ გაქვს ის ბიზნესი, ხო? აი ამ ბიზნესს თავი დაანებე. ადამიანებს გონიათ რომ ამით აშენდებიან და გაკეთდებიან, ხო არა, ამით არავინ არ აშენებულა ამ ბიზნესს. არის ერთი რამ. არავითარ შემთხვევაში ადამიანმა 1 და 2 და 3 მანქანა არ უნდა შემოიყვანოს. რატომ? იმიტომ რომ ის 100% დაიბლოკება. რატომ დაიბლოკება? აი მინდა რომ ავხსნა წესიერად. ჯერ საქართველოში როგორც ასეთი მე დილერი ვარ, ესეთი არ არსებობს. რატომ? იმიტომ რომ ამის კანონი ჯერ არ არის. როცა ამის კანონი იქნება, როგორ ხდება? ეს იქნება ავტომობილები, რომლებიც გავა უკვე ევროპაში გასაყიდად, აი ევროპაში გასაყიდად და აზიაში, ვთქვათ, ამერიკაში, მაშინ ჩვენ შეგვეძლება მაგალითად დილერობის აღება. ვისაც უნდა აიღებს დილერობას. აი დღეს საქართველოში ვიღაცა ჩამომჯდარა ხის ერთ-ერთ ტოტზე და იძახის მე BYD-ის დილერი ვარ და თელ მოსახლეობას მინდა უთხრა და პასუხს ვაგებ ჩემ სიტყვაზე რომ დღეს საქართველოში BYD-ის დილერი არ არის. არ არის. და ადამიანი იძახის ვარო. ეს არის ზუსტად ეს ტყუილი და ჩვენ ხვალიდან ზეგიდან უკვე ასოციაცია გვინდა გავხსნათ ჩინეთიდან შემოყვანილი ავტომობილების და ეს გადავამოწმოთ ყველაფერი. კაცო, როგორ ხდება, იცი? შენ წახვედი 3 მანქანა მოიყვანე. 3-ვე გაფუშდა. გუშინ მოგიყვანეს აგერ 2 მანქანა, რამენაირად პროგრამა ჩამიწერეო, ხო? ვერ ჩაუწერ, იმიტომ რომ მაგას თავისი პროგრამა უნდა და ძის ახლა და ტირის, ხო? ამიტომ ვამბობ, რომ ჩინელებმაც რამდენმა გახსნა ამი თბილისში? რამდენმა? ბევრმა. ჩვენს კრუგში გახსნეს მაღაზიები, ხო? ჩინური ავტომობილების. და რამდენი მუშაობს დღეს? 70% დაიკეტა, ხო? რატომ? იმიტომ რომ აქ როცა ავტომობილს ყიდი, მას ჭირდება გარანტია, პროგრამა, განახლება და მილიონი რამე ჭირდება, ხო? აი ერთ დეტალს ვერ მოუტან 6 თვე. 1 წელი და შეიძლება 10 წელიც ვერ მოიტანო, ხო? ამიტომ მინდა მოსახლეობას ვთხოვ, რომ საქართველოში მე არ ვამბობ, რომ მე ყველაზე საუკეთესო ვარ, არა, სხვას ვჯობი ვარ, იმიტომ რომ ჩემი გამოცდილებით არასდროს